როგორც აღმოჩნდა, ეგვიპტის პირამიდების ქვეშ აღმოჩენილ არამიწიერ უზარმაზარ მექანიზმში უკვე ჩვენს მიერ ნახსენები რეიკის რეალური სახე ცხოვრობდა. თავის დროზე რეიკი გიგანტური უზარმაზარი არსება იყო, რომელიც არაერთ კონტინენტს ატერორებდა. თუმცა ახლა იგი პასიურ მდგომარეობაშია, მიძინებულია და მისი ნაირსახეობა, სახელად რეიკუნა, რომელიც მე ჩემს ვიდეოებში გიჩვენეთ, იმ ცნობილი უზარმაზარი რეიკის შვილთა შვილის შვილიშვილია. ამ ეტაპზე მეცნიერები თანხმდებიან, რომ სახიფათო არაფერია, თუმცა არავინ იცის, თუ როდის დაირღვევა მსოფლიოში არსებული წესრიგი და რეალური რეიკი როდის გამოიღვიძებს. რაც შეეხება რეიკუნას, საშიში არ არის, რადგან მას დნმ-ში ის აგრესიული თვისებები აღარ აქვს, რაც ცნობილ გიგანტურ რეიკს ჰქონდა.